ზურაბ ჯვანიას დღეს 59 წელი შეუსრულდებოდა დიდუბის პანთეონში ყოფილი პრემიერის საფლავთან ოჯახის წევრები, მეგობრები და პოლიტიკოსები შეიკრიბნენ. მათ ზურაბ ჯვანია გაიხსენეს და ქართულ პოლიტიკაში მისი ღვაწლი კიდევ ერთხელ შეაფასეს. გოგო ჯვანიამ პრემიერის გარდაცვალების საქმეში არსებულ ახალ დეტალებზე საუბარი არ ისურვა, თუმცა აღნიშნა, რომ ეს სიახლეები საზოგადოებისთვის უახლოეს მომავალში იქნება ცნობილი. ზურაბ ჯვანიას ოჯახის წევრები იმედს გამოთქვამენ, რომ პრემიერის გარდაცვალების საქმე ობიექტურად იქნება გამოძიებული. ახალი დეტალები არის, გამოძიება მიმდინარეობს, ჯერჯერობით ამას სამწუხაროდ ვერაფერს დავამატებ. ერთი შემიძლია გითხრათ, რომ დარწმუნებული ვარ, რომ მომავალი დაბადების დღისთვის, ზურას მომავალი დაბადების დღისთვის საზოგადოებას აღარ ექნება მისი ღვთილთან გაუცემელი შეკითხვები. მე მინდა რაღაცა ეს წელი იყოს ის წელი, როდესაც მისი საქმეები დაალაგდება საბოლოოდ და ეს გამოძიებაც დასრულდება და ისიც, რასაც ის რაღაცნაირად იმსახურებს, რომ სახელმწიფოსგან კონდეს პატივისცემა, ხსენება, რაცა ესეც მოხდება, რომ არის როგორც წლების განმავლობაში იყო, რომ მისი ხსენება აკრძალული იყო და ტაბუდადებული იყო და პოლიტიკას რო დააკლდა, მთელმა საქართველოს, მთელმა მსოფლიომ იცის. მარტო პოლიტიკა კი არ იყო, ადამიანობა ქონდა. ადამიანი იყო, აი ნამდვილად ადამიანი.